Merci, Dwight. Very good. Very good. Merto, მოგვიტევე თუ ცდებით რამეში. Რაც შენ გვაგონე, იმას წარმოვთქვამთ. ხევის მშვიდობა მოითხოვს გუგუა, მოძმეთ მოღალატე, დღეის მერე მოკვეთილი იყოს თემიშვენა. Imis sol setleva neba tanga khves. Gey shemdek vela sakhlis karebi daekhsos. Gey shemdek artsvis araqs neba miatsodot setsli tu utsetsvot nakha. მიაწოდო სხალი თუ მწურვალი ნახა. მიაწოდო სპური თუ მშიერი ნახა. ხეს და ხევის ბერო. გუგუა მართალია. იღუჩეთ. რას ამბობდი? გუგუა მართალია, მეთქი ყოველად ნუ დაშჩით. მაგას და მე მიზეზი გვაქვს ერთმანეთის მოსისხლენი შევქმნილიყავით. ეგ მთიდან რომ მოდიოდა, ბილიკებზე იმა დაეშვა რომ მე მოვეკალი. მაგრამ გზაში მტერს შეხვდა და ღალატს სულ ყოველად სამეფთ. ეგ ვინ გითხრა? ჩემი ყურით გავიგონე. მე გზის იქით ვიყავ ჩასაფრებული. რაღა დაუმალო, მოძმე ცოდო მე მაწევს კისერზე. დროზე ვერ შევიტყვი მტრის გადმოსვლა. მას ეგრე გაიგონე ჩემი დარიგება. მოძმე სისხლი ცაში ღმერთს ჩუხჩუხებს და სამართალს ეცებს. წყეული მციღავ ყველასაგან მოცულებული. მოძმეთ მოღალატე, სიცოცხლის გიქცია.